საჩხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე სოფელს ხვიტორში მოსახლეობასთან წავეს შეხვედრა ჰქონდა. ცერცვაძე ადგილობრივებს ხელისუფლების გეგმებსა და დაპირებებზე ესაუბრებდა, თუმცა სხვიტორელებმა ამ დაპირებების მიმართ უნდობლობა გამოთქვეს და გამგებელთან შეხვედრაზე ხიად გამოხატეს ბიძინა ივანიშვილის მიმართ მხარდამჭერა. ამასთან მათ ასევე მოითხოვეს ხელისუფლებამ ივანიშვილს ხალხის დახმარებაში ხელი არ შეუშალოს. ცერცვაძემ კი სხვიტორელებთან წავე საუბრის მიუხედავად განაცხადა, რომ ზრავ შეხვედრებს საჩხერის რაიონის ყველა სოფელში გააგრძელებს და ყველა მწვავე თემას მოისმენს. ბიძინა საწავავი. ბიძინა არის საჩხერისთვის გაიგაცო. ბევრი საქმეაკეთებს. ბევრი საქმეაკეთებს ახარს. მადლობას ეუბნებით, მარა ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. ამ ზის კეთებაში ვინ დაკიშნის მაგას დააგემარო. ბიძინა შეუშიტხეს უკეთეს. რაო, არ დაბერერა ხარს ხელფას უნდა დღეს. რაოს ფულებს მაგრამ ეს დებილები გერარია. ეს ნაწნარია. მე ხელფასი არ ამიღია თქვენი ბარო. არა, რა ჩემი ბარობით. კანონმა შეზღუდა ზო პოლიტიკა შემო. კანონმა შეზღუდა მაგრამ ეხმარო დამას არა. დაეხმაროს მე ვინ უშვის კაცო. თავრობა ვინ უშვის? მე ქთამათა. დამთავრდება ეს არჩევნები და გაანძელა. დამთავრდება ეს არჩევნები. მე არის კაცი და დაინახები და დაეხმარო. ეს არ ვერ მოვა. გაცილებით მეტი იმედები ქონდა წლების განმავლობაში მათ ხელისუფლების, მაგრამ იმასაც იხედებიან რა გაკეთა ქვეყანაში, რა პრობლემების მოგვარებას იყო ხელისუფლება გადართული. მომდენო 4 წლის განმავლობაში ჩვენ ყველა ღონეს ვიხმართო ქართული სოფლები ფეხზე დავაყენოთ. ჩვენი გაჭირვა გამოთვლით და 4 წელიწადში თორე გამოფილი ახლა ბაგის წვილები და მის აღარავის არ ჯეროს ხალხსაც დავთავრდა მაგათი. ხალხს ეგედებოდა გაჭირებული ისე რომ მაგათი საქმე. ასაც ველოდი. ის იყო ნამდვილად, რომ ის წინ დაგპირდებოდნენ და ამის მომდენში ყოველთვის ვარ, რომ ისე გპირდებიან. ეს ნამდვილად ასეა, მაგრამ შესრულებაზე რა მოგახსენოთ?